ანასტასია, გილოცავ. მადლობა. ელოდებოდი რომ გაიმარჯვებდი? არა. როგორ მოხდა, სად იყავი, როცა დავრეკე? საერთოდ დასვენების დღე მქონდა, მეძინა, არავის დარს არ ელოდებოდი და თავიდან მეგონა რომ რამე სოციალური გამოკითხვა იყო. მაგრამ მე გათამაშებიდან აღმოჩნდა და თან 4 ბილეთი მქონდა, სადღაც ერთი კვირის დარეგისტრირებული ვიყავ გათამაშებაში და საერთოდ არ ველოდი. ანუ დაუჯერებელია, ჩაინიშნეთ თუ შეიძლება 4 ბილეთის ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ანუ ესე იგი დაგირღვიეთ მყუდროება კვირა დღეს, მაგრამ მაგრამ სასიამოვნოდ. ძალიან მიხარია. რას აპირებ? უკვე გაქვს ეგრემები? როგორ რა ხდება 5000 ლარით? არ ვიცი, ალბათ ჩემს ოჯახის წევრებს ვაჩუქებ ფულს და მერე მოვიფიქრებთ რას ვიზამთ. გადასარევი გეგმა არის, მე მგონი ძალიან გავხარდებათ. გილოცავ კიდევ ერთხელ, გისურვებ, რომ სულ ესეთი სიხარულით სავსე კვირა დღეები გქონდეს და შეგახსენებ, რომ შეიძლება კიდე გაიმარჯვო ამავე ბილეთებით, იმიტომ რომ ახალ წელს დიდი გათამაშება გვაქვს 10,000 ლარი, 20, 50, 100,000 ლარი თამაშდება და შენი ბილეთი ისევ იღებს მონაწილეობას. გილოცავ. მადლობა. ბედნიერად.